გადაცემის სპონსორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. საქანელა სპონსორია ბავშვთა სადღესასწაულო ცენტრი ლაიქი. ლაიქი შენია. ბავშვებო, ხომ მაგარი ექსკურსია გვქონდა სანდომის ქარხანაში? დიახ. ოუ, რა მაგარი იყო. თან რამდენი ტკბილეულობა დაგვირიგეს, არა? დიახ. ჟოზეს კრეკერები, ვაფლინები, ორცხობილები. როცა დამთავრდება გაკვეთილი, ყველაფერს მიიღებთ. აბა რა? აუ, რა მაგარია. ანუ ნებისმიერი ტკბილეული შეგვიძლია შევჭამოთ? რა თქმა უნდა, ოღონდ გაკვეთილების მერე, აბა? აუ, მას რა საინტერესოდ აკეთებდნენ ტკბილეულობას. აბა, ეხლა მომიყევით ვის რა მოგეწოდათ და ვის რა დაგამახსოვრდათ. აუ, რა კარგი სუნია. კარგი, გიო, დაწყდარდი, დავარიგებ ამ შოკოლადს და ორცხობილებს, როცა დამთავრდება გაკვეთილი. ისეთი კარგი სუნი აქვს, რომ ყველაფერი ძალიან გემრიელი იქნება. და მას ეს ყველაფერი სად წაიღეთ, სად დაალაგეთ? ნუ ნერვიულობ, გიო, აქვეა გვერდითა ოთახში. და მას შეიძლება წყალი დავლიო? მოგწყურდა? კი ბატონო, მიბრძანეთ. ჩვენ კი გავაგრძელოთ ბავშვებო, აბა რას ვამბობდი? რა მოგვეწონა ყველაზე მეტად? მე მომეწონა ცომის მოსაცელი დანადგარი. კი, კარგი იყო მართლა, კი. ძალიან საინტერესო ექსკურსია გამოგვივიდა მასწავლებელო. მიხარია, რახან ესე მოგეწონათ, კიდევ ერთხელ დავგეგმოთ ექსკურსიას სანდომის ქარხანაში. დიახ? მას გიო სად არის? აღარ შემოდის? მე ვიცი სად არის. სად მას? აბა თუ გახსოვთ ბოლოს რა იკითხა? არა. სად არისო სანდომის ტკბილეულობაო? აინტერესებდა. ხო და მე ვიცი სად არის. წამომყვევით. გემრიელია წყალი. კაია წყალი. დალიე. დალიე! გოგო, შენ რამეს დაუყიდე? ვა, გოგოებო, როგორ ხარ? ლიზი არ მჯერა, შენც რო ხვდი ადას დაბადების რა მაგარია! ხო, გოგოებო, დამირეკე და დამპატიჟა, არც ველოდებოდი. აბა როგორ მიდის საქმე ახალ სკოლაში? კარგია, მაგრამ თქვენთან ყოფნა ჯობდა. აუ, რა საყვარელია! მოდით აქეთ, ლიზი ეს ვიდეო გახსოვს? ჩვენ რომ დაგვემშვიდობე, ყველა რომ ტიროდით. აუ, კი, რა საყვარლები ხართ ყველა. მოვემზადოთ 1 2 3, წავედით! ანა, ნინი, ანა, ნინი, ანა, ნინი, ჰო! ყოჩა, გადასარევი გოგოები ხართ, ახლა გაიქეცით და სხედით და შემდეგი მოდით. ისა, უი, ანა მირეკავს. ალო. ხო, ანა. მოვედით უკვე გარეთ ვართ. კი, შემოვალთ ახლავე. კაი. აბა, ბიჭებო, მზად ხართ? მოვემზადოთ. აუ, გინდათ ჩემი ახალი კლასელები განახოთ? კი, გვაჩვენე. მოდი. ეს ბარბარეა, იგრევე დავმეგობრდი. კარგია. ეს ლუკა. ლუკა? არა, უბრალოდ მეგობრობთ. ეს ელე. ამას ალბათ თქვენც იცნობთ, გიორგი თქვენს უბანში ცხოვრობს. მონახა? უი, როგორ არ ვიცნობთ? კარგი ბიჭია, ჭკვიანი და მხიარული. გოგო, შენ ჩემი არხი არ გაქვს ხო გამოწერილი? აუ არა. ეხლავე გამოვიწერ. რა გაწერია? ნატუკა ტუკა. ეს არ არის? არც ეს, არც ეს. აი ეგ არის. აი, გამოვიწერე და დაგილაიქე კიდეც. მადლობა. აუ, ეს ვიდეო უნდა გაჩვენო. ნახე, რამდენი ნახვა აქვს. აუ, რა მაგარია. აბა მიდი ანა პირველი შენ ხარ, მიდი, წარმატებები. კარგია. გოგოებო, ანა ახლა მე მირეკავს. მოდი უპასუხე. ხო ანა, კი აქ ვართ. მე ნატა და ლიზი. კი, ახლავე შემოვალთ. კარგი. ია. შენი ჯერია, მოდი. ყოჩაღი ხარ? ახლა შენი ჯერია. ეგ არის. ყოჩაღი ხარ? ახლა შენი ჯერია, მიდი. იდეალური გადაწყვეტილება და სუპერ! აუ, რა მაგარია ეს, როდის ჩაწერე? ეს ახალია, გუშინ დავდე. მეც მაქვს გადაღებული რაღაც საინტერესო ვიდეოები. გინდათ გაჩვენოთ? კი, გვაჩვენე. მიდი, აბა. შეხედე. ამას უყურე. ცუდად არ ეს. გოგოებო, მოდი ამასაც უყუროთ და მერე შევიდეთ. ძალიან დავაგვიანეთ. ვითვლით სამიდან ქვემოთ. 3 2 1, მიდი! ტანში! გილოცავ! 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 ჩავეხუტო, შეგვიძლია, მოდით, მოდით. აი ასე. აუ, ეს ნახეთ. ჩემო დეიდაშვილმა კამბეტი მომიტანა. შეხედე. ნახე. აუ, მგონი დამთავრდა. მგონი კი. ანა, გილოცავ დაბადების დღეს. ჩვენც გილოცავთ. მადლობა გოგოებო. გამიხარდა რომ მოხვედით. <laughs>